სპეკულაცია დეტალების სივრცეში და გასუფთავება. აი ამ ნამოსი ბოლომდე დასრულებული არ არის სამშობლოები ახალგაზრდა შავი ფრაზა, მაგრამ მე იმეცნობს რომ ბოლომდე მოწესრიგება აი ეს გარემო რატომ გახდა აუცილებელი რომ აქ გადაგეკეთებინა გაუსიცე გვაქვს დიდი დარბაზი მას თავის გემოვნების მაყურებელი აქ ალბათ ეს კონსტრუქცია ზემო კონსტრუქცია გვაძლევს იმის საშუალებას რომ ეს სერვისული სპექტაკლები გამახორციელოთ და კიდევ მოთხოვნა იყო საზოგადოების რომ გვიან დაწყებულიყო სპექტაკლში ვერასდროს სამსახური პროცესირებას და თეატრში დაბრუნებას მე და თეატრში დიდი დრო გაატაროს მაყურებელმა მინდა რომ ჩვენს გვერდით იყვნენ სულ ამ ხარდაჭერას ვძლობ გორელი მაყურებელსთან და აი ეს იყო მიზეზი რომ ჩვენ გავხსენით მესამე სივრცე ჩვენთან არის ძალიან ბევრი სტუმარი დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან ერთად ვარ ჩემი პედაგოგები ბატონი მუზავაკეძე და ბატონი საბრობრელიშვილი ბატონი საბრობრელიშვილი გახდა მოღვაწეთა კავშირის ავტომატის პირველი მოადგილე და ვარდებულია რომ
სინამდვილე დროში 40-50 წლის წინათ ალუბანს ხშირად ახლობდნენ. ალბომდნენ, წნივარდებდნენ მურაბას ხარშავდნენ და ზოგჯერ თუთობით გახმობილ ალბომს ქართლსა და მოსკოვში აგზავნიდნენ ფული შემოდიოდა. ალუბანი რბილიც იყო, წვნიანი, ტკბილი, სულელოვანი. ეხლა იცოდნენ მაშინ ამის ხერხი. ახლა სადღაა ეს ხერხი პირზე? პარიზიდანაა? მე ვედრება, მაღალი, მიმიღე, დავბრუნდებიო. მოთავებულია პარიზის ამბები. ჩვენი ებრაელთა ორკესტრია ცნობილი. აღასრულებს 4 ვიოლინო, ფლეიტა, კონტრაბასი. იქნებ მოგვეწვია? მოვწვიოთ. აღარ ისმის. ისე ფული იყოს თორემ რანგილუსაც გააგებანებს. იახში ვიყავით უხელ. წარმოდგენას თავესწარი. ძალიან სასაცილოა. დაწუნებული კომედია იქნებოდა. შენ წარმოდგენებს კი არ უნდა უყურებდე. უნდა წიგნებს ვიყურებდე. ხომ დაიხედეთ საკუთარ თავზე. როფერულად ცხოვრო. მართალია ნამდვილად უფერულია ჩემი ცხოვრება. მამა ჩემი გლეხი იყო. ერთი უიცი გამოყეყეჩებული კაცი. ჩემთვისაც არაფერი არ ვსწავლებდი. სამაგიეროდ მცემდა ხოლმე როცა დათმევდა. მე ზუსტად ისეთივე იდიოტი ვარ. სწავლა განათლება არ მინიღია. ბატონი ხურაბიძე. ჩემს ნაწერს კაცმა რომ შეხედოს გული აერება. ერთი სიტყვით მეგობრებო, მე ხორი ვარ. ხორი. სორი უნდა შეიქო მეგობარი, სორი. აი ეგ ბარტალია. აი თუნდაც შენი ბარა. კარგი გოგოა. გონით მე უნდა მოგწონდეთ. ნამდვილად კარგი გოგოა, ვერაფერს ვერ იგია. ისე გასარდე როგორც ნამდვილი გლეხის გოგო. სულ შრომობს. და თან უყვარდა. მე სამსახური შემომთავაზებ ბანკში. წელიწადში 6,000 გეკნებო. წარმოგიდგენთ 6,000 ხომ გაიგეთ? დაჯექი შენს ადგილზე. შენ სხვა კაცი ხარ. ბავშვი უშუალოდ თავს ვერ გააჩნდა. ბატონო. საკითხი სრულიად მარტივია. თანახმა ხართ თუ არა რომ თქვენი მამული სააგარებოდ გააქირავთ. ხო თუ არა? მე მხოლოდ ერთი პასუხი მინდა. ან ხო, ან არა. კარგია. კარგია კიდიცა რომ გაიგო. ძალიან კარგი. წავედით ქალაქში. ვისადილეთ. თქვენი მამულის ყიდვას ვინმე დერი გამოგია. ამობენ ძალიან მდიდარი კაციაო. საჯარო ვაჭრობას ეს თვითონ აპირებს მოსვლას. შენ რა იცი? ქალაქ
ქალაქში ვაპარაკობენ ასე. დედამ შემოგვიტყვალა იეროსლავიდან, ფულს გამოგიგზავნითო. რამდენს და როდის ეგარც? მერე და რამდენს გამოგიგზავნით? 100, 200, რამდენს? 15,000 თუ გამოგზავნე, იმასაც მაგობრები გამიყოთ. მაბადიეთ, მაგრამ თქვენის თანაც უქსავადი და უნახის ხალხი ცხოვრებაში აჩვენებთ. თქვენ გასაგებინით გეუბნებიან, ხო? თქვენი მამული იყიდება, თქვენ კიდე რასაკეთებთ? თავს იხურებთ, თითქოს არაფერი არ გესმოდეთ. გავიგე რას ხნა? მოდი გვასწავლეთ. აი გვასწავლეთ როგორ მოხდება. რა გაბარ? ყოველდღე ამას გიმეორებთ და რით ვერ გაიგეთ. თქვენი მამულის და ეს მიწებით სააგარაკო ნაკვეთებად უნდა დაბრუნდეთ და გააკეთოთ. რაც შეიძლება მალე, თუნდაც ახლავე, რადგან საჯარო ვაჭრობა სადაც არის დაიწყება. გაიგეთ ეს, გაიგეთ. თუ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტთ თქვენს მიწებზე აგარაკების გაშენებას, მაშინ ფულიც გაჩნდება და გაკოტრებასაც გადაურჩევით. აგარაკები, აგარაკები. ლანია. მაბადიეთ, მაგრამ ჩემთვის ეს უხანსობაა. სავსებით დეთანხმები იულა. მე სული ამოხატეთ. დავიღვიგეთ ხლა, ძაბ.
70 წლის გახდება და ჯერ კიდევ სტუდენტი. შეჭდა უტაქტო ხუმრობას. რაი ჩერჩეკო გეწინა? მას გადამეკიდეთ. თვითონაც გოლია თები არ უნდა მიყოთ.
სადმე მაღაროში ვინმე უთქა. ალბათ პირველი იყო ყანჩა. ეს ბუია, ბუ. ძალიან შემზარავი ხმა იყო. ის უბედურება რომ მოხდა, უცხიოდა და სამავარის გადმოსყიდული გუგუნები. რომელი უბედურება? Ei, გრეხები რომ გართოლის. კარგი გამიშალოთ. გამიშალოთ უკვე გვიანია. ანია. რატომ დათვალებით რამებიც ასეა? არაფერი. რუსეთის მშიერი მოქალაქისთვის ერთად გავიხსოვდე გაიმედა. დავხედობასაც საზღვარია. მოიცა. ინებეთ. ვერცხი არა მაქვს, ოქრო ინებეთ. ინებეთ.
ბატონო. კიდევ გაგასას. რა თქმა უნდა, ზადვარ მოსახულოთ. ნიაშა აილა ამასობაში ჩვენ არ შენ საქმეც გამოგიწევდეთ მომილოცავს მე ამ საქმეს სერიოზულად ვუყურებდი ოხველია! წადი მონასტერში, წადი! ამდენია თქონდათ. თქვენ ვიცი გულისხმით იმას ოფერი დაგვიყვება როგორ შემაშინდა იმ კაცმა გულს ახლაც ვაგაბუგი გააქვს ცოტა ფული რომ მქონდეს სიმანეთი მაინც დავტოვებდი ყველაფერს და მონასტერში წავიდოდი ჩემი ეხლა ვინდა მოგდები ეს ბატონებო, უნდა შეგახსენოთ, რომ ხვალ საჯარო ნაკობაა დანიშნული. მაგრამ თქვენ ამაზე მივიდარდეთ. მიყავით არხეინად, შვიდად დაიძინეთ. განოსავალი არის. აი ჩემი პროექტი. ამისუნეთ ხალხები. თქვენი მამული ქალაქიდან 20 უნივერსიტეტით არის დაშორებული. თან შესანიშნავი ადგილია გვერდით და კინო ჩაუყარა. თუ თქვენს ალუბლის ბაღს და დინარის მიმდებარე ტერიტორიას სააგარაკო ნაკვეთებად და მოაგარაკეებს მიაქირავთ. მაშინ წელიწადში სულ მცირე 25,000 იმანეთი შემოვიყვანთ. მაბადიეთ მურაიე მურაიე იქნებ კარგად ამხსნათ მოაგარაკეებისაგან თქვენ თვითონ დისციპლინაზე წელიწადში 25 მანეთს აიღებთ და თქვენი გადაწყვეტილება ახლა რომ გააცხადოთ. დარწმუნებული ვარ შემოდგომისთვის არც ერთი გაუფრთხილებელი ნაკვეთი არ დარჩება. სულ დაიტაცეთ. გილოცავთ თქვენ გადარჩენილი ხართ. ადგილ
მიმდებარეობა შესანიშნავია. მდინარე ღრმა არის. მართალია აკაკრობა ცოტა მოწესრიგება არ აწყენდა ეს ძველი ნაგებობები უნდა დავანგრიოთ. ეს სახლის თვითონ არაფრად არ ვარგა. ალუბლის ბაღი უნდა გაიჭიროს.
სივრანგელოზე შენ არ დაუტყმები. როგორ მინდა დავიწყო ეს საუბარი. და შეეძლებ და ჩემი წარსულის დავიწყებაც. Ambas. Eins war jetzt wieder Riviera. ნახე, დედა დადის ბაღში, თეთრიკობით ნახეს. ნახე, დედა, ჯვარი გწერია, დედიკო, რა სარგული? ალუბლის ხე გადახრილიყო. ქალს მივამსგავსე, ვარა, მომეჩვენე.
ბატონი. დიახ. დაგუცვლი ბატონი ვარ, მაგრამ რა მოყოფავთ? რა დამფრაზობარა? ლაპახით რომ გაჯავრებს მაგითო, ლაგინან უნდა ყვავილი გაწარებს. მე ამ საქმეს სერიოზულად უხურეთ ება. უნდა ბაღიარო, ლოპახინი კარგი კაცია და მომწონს კიდეც, მაგრამ რას? მე თვითონ ხომ არ შემთავაზებ ჩემ თავს. ორი წელია ყველა აი ამაზე ლაპარაკობს. ის კიდევ ჩუმად არის, ახუმრობს. მე ვიცი რატომაც იქცევა ეს. ხო, ვიცი. მარტო გამდიდრებაზე ფიქრობს. მე ცოტა ფული რომ გვქონდეს. 100 მანეთი მაინც. დავტოვებდი ყველაფერს და მონასტერში წავედი. სიზავდი. ბალონი დავისვენებ. სტუდენტი ჭკვიანი უნდა იყოს. როგორ დაუშლოდი პეტრა? როგორ დაბედი? თავიდანვე პეტრა მაგას თავის დარგით ეყოფა. მუსიკასამი მაბრძანდ. რაც უნდა ბევრი ეცოდორმის გამა
გამართლებას მაინც მიწიერი ადამიანია. ეს ეხება ყველა მის აქციებს. მთელი დღე დასაჯდომად ვერ მოცი. ოჯახს გული და სულ შენზე ვფიქრობ. ანია, რა კარგი იქნებოდა ვინმე დიდარ კაცს რო გაყოლოდი ცოლად. მეც დავისვენებდი. ღვთისადიდებლად ყველა სალოცავს შემოვივლიდი. მოსკოვში, კიევში, სულ ვივლიდი და ვივლიდი. მშვენიერება იქნებოდა. Huh?
სხვანაირად უნდა თანამიწო. ეხლა ძალიან ცუქულებაზე. ყველაფერი მაგისია. ჩეთრაში დამდგება გამისი ჩუმის მეშინი. ხომის პეტარა მივარხართ ამიტომ ვარ ასეთი გულახდილი თქვენთან. სიამოვნებით მოგათხოვებდით. ანია. ეს უცნაური არ არის? მართალი არ ვარ? და მწარსაც რა უნდა მოუხერხოთ, თორემ ძალიან კიდეც არკეს მოგიდა, ეცა? მადარდის ჩემი სიმღერა. აი ეს ყოველდღიურობის არის ის საძაგელი კაცი ისე ვაღად გამხდარა. არ არის ვინმე მწოდდეს მიყვარს ის კაცი. მიყვარს? ვიცი რომ ეს სიყვარული მარწუხივით არ შეიძლება თან ჩამიტანოს, მაგრამ მიყვარს. და ეხლა არაფერი არ მითხრა. არის ხო არამზად. არა ტყუილი. ყველა საშინელი არსება, მარტო თქვენთან ამის დაშინება. 75 წლის და 6 წლის მარტო და 7 წლის. და ბავშვი უჩერდა. იყოს ასე. ბაშკაცი უნდა იყო. შეპარებულების უნდა გესმოდეს. თვითონ უნდა გიყვარდეს. მაგრამ არა შენ სიყვარულზე მაღლად გახარ. სიყვარულზე მაღლად არ და არ შეგიძლია. აბა შენ სასახში არ მომდეს გაცსაყარეა. სასაცილო აბა რა. როგორ მაგათ? ამის მოსულობა საშინელი. არის როგორ მაგათ? წავალ ამის ახალით. ძალიან ზოგურებაზე ვარ. მამატი არ მაგონა ისეთი. შვილური თუ გავდავა. Please,
გაიყიდა აუგის ბაღი. ვინ იყიდა? მე
ლაპარაკი მიჭირს. გონება დაბინდულება. გაშასე. მოდი ყველაფერს თავიდან დავიწყე. ვაჭრობაზე რომ მივედი, დერიგანოვი გასაკვირველი დაიგდა. თქვენს ძმას ჭიბეზე მხოლოდ 15,000 ჰქონდა. დერიგანოვმა კი ვალზებით 30,000 დაიძახა. ხედავ საქმე ცუდად მიდის. შევევაჭრე და 40 დამიძახე. დერიგანოვმა 45, მე 55 და ასე. დერიგანოვი 5,000-ობით უმატებდა, მე 10 ნაკლებს არ ვიძახდი. ბოლოს ისე დამთავრდა, რომ მე ვალზებით 90,000 გამოვაცხადი. ახლა ალუბლის ბაღი უკვე ჩემია. ალუბლის ბაღი ჩემია. მითხარით, იქნება მთვალი ვარ, იქნებ მეჩვენება, ან მესისმრება ეს ყველაფერი. მიდი, დამცი. მამა ჩემი წამოაყენა საფლავად და ერთი თვალით შეახედა მისმა შვილმა, მისმა ნაშიერმა, ერმოლაევმა, წერა-კითხვის უცოდინარმა, სამთარ-ზაფხულოვან ფეხში შველი დარბოდა, ყველა რომ თავში უტყაპუნებდა, მამული იქდა, რომ ის მსგავსი ქვეყანაზე არ მოიძებნება. დიახ, მე დავეპატრონი ამ მიწა-წყალს, ამ მამულს, სადაც მამა ჩემს და პაპა ჩემს სამზარეულოს იქეთ არ უშვებდნენ. მე ვიყიდე, მე. არა ეს ჩემი წარმოსახვის ნაყოფი. რომლის მომავალიც ბურუსით არის მოცული. გასაღები გადააგდო. უნდა გვიჩვენოს, რომ ის აქ დიასახლისი აღარ არის. მაგრამ ეს ხომ სულ ერთია ჩემთვის არა. მუსიკა დაუყარეთ. მოდით როგორ აიღებს ერმოლაი ალექსეევიჩი ნაჯახს. როგორ დაუჩნდეს თქვენს ალუბლის ბაღს და როგორ დაეშვებიან ხეები მიწაზე. შემდეგ გავაშენებ აგარაკებს და ჩემი შვილები და შვილიშვილები აქ დაიწყებენ ბედნიერ ცხოვრებას. რატომ არ დამიჯერეთ? რატომ არ მომისმინეთ? ჩემო ძვირფასო, ჩემო კარგო. ეხლა ხომ ვეღარაფერს ვეღარ შეცვლით არა? მუსიკა! გაუყარეთ მუსიკა! ამ ყველაფერი ისე უნდა იყოს, როგორც მე მნებავს მე. მოდის ახალი მეპატრონი. ალუბლის ბაღის ახალი პატრონი. გამოწენილობა.
ბაღი გაიყიდა ის ჩვენ აღარ გვეკვირს, მაგრამ შენ ხომ ხარ. ხომ შეინარჩუნე შენი მუსიკა სოფთა სული. წამოდი ჩემი წავიდეთ ჩვენ ახს ამაზე ლავანტაკიდებულ ბაღს გავაშენებთ. შენ მას კიდევ დადგმები მისი სილამაზით და შენ სულში როგორც მთისუბეში ჩასული მზე წყნარი და უსაზღვრო სიხარული დაიმამოს. მაშინ გაიღიმებ და ბედნიერი იქნები. წავიდეთ აქედან. ჩემი კავშირი ხომ არ გინახავს.
შემიძლია რამდენიც კიდე იდეი გასესხო. რატომ მიდუსვე პეცაც მე არავის გულით ხავაზობ, ლეხი ვარ, ლეხი! 200,000 პრომოცია არა. მე თავისუფლად გასცი. ხო, თავისუფლად. თქვენ დიდრების დაღარიბების დიდი მნიშვნელობა არის. ჩემთვის სულ ერთია. ჩემთვის ეს იგივეა, რაც თუნგულია მტოები ჰაერში რომ დატკბო. იმიტომ რომ ამაყიდა ძლიერ. უმაღლესი ჭეშმარიტების ტერმინის პრაქტიკა პირველ რიგში. იმედიადეს. ისე არის ცურის გულსული. ხორიბა თითქმის. თითქმის შორის მეცი. მუშაობა, საჭირო პეტრა, მუშაობა. დაღასატყუს რომ ჩემთვისაც გასაგები ხდება თუ საერთოდ ვისთვის ვარსებობთ. მაგრამ რამდენია საერთოდ არის ის ვისთვის ცოცხლობს ან ვისთვის ცხოვრობს. დაიკა ეს ოხელი კაბოში. აიეთ ეს საზისო. ეს ჩემი კაბოშია.
შემიბედოლათი პალატისებს აზაფხო აპუთი გაიზარდა იგი ვერდები ისე გაიარდაც ხობება ითქოს არც კი მიცხოვრო Borges from the software. Borges. Look, yeah, you can